Tu ჩვენი არჩეულია ამ ნადატოვოს და თუ ზევინა დანიშნულია თავისინება რაც უნდა ისუქნიათ. Არა, ჩვენი არჩეული ნამდვილად არ არის. ტასი გაჭირვებულია, ზოგს ოპერაცია ჭირდება, ზოგს რამე, აქცევს ყურადღებას, არ არის ეს ეს საქმე. თავისინება სადაც უნდა ეკცავდეს. თვითონა გადაწყვეტს, თვითონ თავის გადაწყვეტს. ისე უმრავლესობაში რომ დარჩეს ჯურია. უმცირესობა ვერ წყვეტს ვერაფერს, უმრავლესობა უნდა გადაწყვეტოს. უმცირესობა რას წყვეტს? თუ ვინაც მართალი იყოს, არა, იქ უნდა იყოს სადაც არის. დაამთავროს ეს დეპუტატობა და მე სხვა სავირჩივთ. იცით რა არის? იმ საარჩევნო დაპირებების შესრულება ზურგი უნდა, ხო მართალია? ხო, როდესაც უმრავლესობაში არ იქნება, ალბათ გაუჭირდება და ჩემი აზრი ისე იქნება, რომ ყოფილიყო უმრავლესობაში, რომ ის დაპირებები შეესრულებინა ჩვენთვის. ჯერჯერობით ჩვენს სოფლებში არაფერი გაუკეთებია შულა. ამის შემდეგ თუ გააკეთებს, კაცი იქნება. ღმერთი იქნება. მე მაგას მოусმინე ტელევიზორში რაც იყო. ვიცი წინააღმდეგიც იყო, რატომაც იყო წინააღმდეგი. ეხლა რომ ილიას და იმას განანწყვეთ. ამის შემთხვევაში მართალია ეგაც. ახლა ჩემი აზრი თავისი პირადი ცხოვრებიდან როგორ თვითონ პროიცის თავისი აზრი. ძალიან განათლებული ბიჭი ეგ ბავშვობიდან. აქამდე ამ ხელა ხალხმა პატივის აიჩეს და ახლა უნდა დატოვოს. არ უნდა დატოვოს. დეპუტატი ყავს ჯერ არ მინახია და რაც ავიჩიე და არ მინახია და მე რა ვიცი მე მაგას არაფერი გაუკეთებია ჩვენ რაიონში მაგალითად იქ თუ აკეთებს რაღაცას ეგ არ ვიცი და არ ვიცი რატო უნდა დატოვოს ეხლა უბრალოდ მე უბრალოდ მოვისმენი ნინია კაკაბაძის არჩევასთან დაკავშირებით ხო სამეურვე საბჭოს წევრია და იმის გულისთვის მოუხდათ შეიძლება სხვა რამეც არის კიდევ რაღაც არის ეგ თავისი პირადი სურვილია შეუძლია დატოვოს შეუძლია არ დატოვოს მაგრამ მე მაგალითად მგონია რომ არ უნდა უღალატოს იმ გუნდს არ უნდა დატოვოს ნამდვილად არ უნდა დატოვოს ჩემი აზრით არ უნდა დატოვოს იმიტომ რომ ჩვენ როგორც ქართული ოცნების დეპუტატი ისე ავირჩიეთ თავის გადასაწყვეტია ისე